დღეს აღნიშნავთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის 70 წლის იუბილეს. ეს კლინიკა დაფუძნდა 1996 წელს ცნობილი ქართველი ქირურგის გრიგოლ მუხაძის მიერ. დაახლოებით წელიწადნახევრის შემდეგ სათავეში ჩაუდგა ასევე ცნობილი ქირურგი კონსტანტინე ერისთავი, რომელიც 90-იანი წელი ხელმძღვანელობდა აღნიშნულ კლინიკას და დღეს ქირურგიის ეროვნული ცენტრი არის სწორედ კონსტანტინე ერისთავის სახელობის. და ჩვენთვის, ჩვენი თაობისთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ წილად გერგო ის დიდი პასუხისმგებლობა, რომელიც საჭიროა ასეთი წარმატებული კლინიკის კიდევ უფრო მეტი წარმატების მისაღწევად. ამისათვის დღევანდელი ხელმძღვანელობა ვაკეთებ ყველაფერს, ვიდენ მსოფლიო დონის თანამედროვე აპარატურას, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ უმაღლესი დონის სამედიცინო მომსახურება და შეუნარჩუნონ მათ ჯანმრთელობა და სიცოცხლე. დღეს ქირურგიის ეროვნული ცენტრი აღნიშნავს 70 წლის იუბილეს. ღონისძიების ფარგლებში დაგეგმილია სამეცნიერო კონფერენცია სახელწოდებით სამედიცინო ინოვაციები საექიმო პრაქტიკაში, რომლის ფარგლებში 15 მომხსენებელი ძალიან საინტერესო მოხსენებებს წარმოადგენს. ეს აღნიშნავთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის დაარსებიდან 70 წლის თავს, ასე რომ ულოცავ თითოეულ ჩვენ თანამშრომლებს ამ დღესასწაულს და მინდა ვისურვო, რომ თითოეული შემდგომი წელი კიდევ უფრო წარმატებული იქნება ჩვენი კლინიკისათვის. ქირურგიის ეროვნული ცენტრის სიმბოლო ბატონებმა და ხელმძღვანელობამ.